Ესკოს თავმჯდომარეზე თავდასხმა ყველა საელჩოსა და საერთაშორისო ორგანიზაციის ყურადღების მიღმა დარჩა. საარჩევნო ადმინისტრაცია ფაქტის შეფასებას მოითხოვს. საეჭვო დუმილი მათგან, ვინც ოპოზიციის სასარგებლოდ, როგორც წესი, ყოველთვის ხმაურობს. მართველ გუნდს ორმაგ სტანდარტებს კიდევ ერთხელ უდასტურებს. ნინო არგულიანის რეპორტაჟი. ოპოზიციის ავტორობით და დავით კირთაძის შესრულებით ამ მძიმე ქმედებამ მესამე დღეა დიპლომატების და საერთაშორისო ორგანიზაციების ყურადღება ვერ დაიმსახურა. საარჩევნო ადმინისტრაცია სწორედ მათგან ითხოვს რეაგირებას დისკრედიტაციისა და ბულინგის კამპანიაზე, რომლის სამიზნეც გიორგი კალანდარიშვილია. ცესკო ამბობს, რომ 16 ნოემბრის ამბავი აქციების სახლთან და პირად სივრცეში შეჭრის მცდელობა სცდება ცივილურ და ეთიკურ საზღვრებს, მიზეზი კი არჩევნების ვერდამტკიცებული გაყალბება. საარჩევნო ადმინისტრაციისთვის ნათელია, რომ გასული წლების პრაქტიკის მსგავსად ეს პერსონალური თავდასხმები ამჯერადაც მხოლოდ იმის დასტურია, რომ დისკრედიტაციის და ბულინგის კამპანიის ავტორებს არჩევნებთან მიმართებაში გაჟღერებული ბრალდებების დასამტკიცებლად არგუმენტები არ აქვთ. მოუწოდებთ საერთაშორისო ორგანიზაციებსა და დიპლომატიურ კორპუსს შეაფასონ მომხდარი ფაქტი და ღიად განაცხადონ, რამდენად ჯდება ის პროტესტის გამოხატვის საერთაშორისო ევროპულ სტანდარტებში. დავით კირთაძის სავარაუდო დანაშაულებრივი პერფორმანსი მისი პოლიტიკური კარიერის შავლაქად იქცა. მესამე დღეა ოპოზიციაში მის ნაცვლად თავს იწონებენ და ამართლებენ საერთაშორისო პარტნიორების დუმილს, რომელიც ძალიან ხმაურობს. ცესკო არის ინსტიტუტი, რომელიც იდგა სათავეში გაყალბებული არჩევნებისა. იმ არჩევნებისა, რომელიც არ აღიარა არც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, არც დიდმა ბრიტანეთმა და არც ევროკავშირმა. ყავს ადამიანი, რომელმაც ხელი მოაწერა საქართველოში დემოკრატიის გაუქმებას, ამიტომაც მსგავსი ტიპის აქტი უნდა განვიხილოთ, როგორც ასე ვთქვათ, სამოქალაქო აქტი. ოპოზიციის ქმედებებს მძიმე წნეხი და მძიმე ინციდენტები უწოდა ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა, ვისთვისაც საარჩევნო ადმინისტრაციამ არჩევნებს თავი წარმატებით გაართვა და ირაკლი კობახიძის მადლობაც დაიმსახურა. ძალიან დიდი იყო წნეხი, როგორც მოგეხსენება ცენტრალურ საარჩევნო კომისიაზე, იყო მძიმე ინციდენტი, რაც ვიხილეთ გუშინ წინ, თუმცა ცესკოს შემადგენლობამ სათანადოდ გაიარა ეს პროცესები და საბოლოო ჯამში უზრუნველყო არჩევნების უმაღლეს დონეზე ჩატარება. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ცესკოს და ცესკოს წევრებს ამისათვის. დიპლომატების და ორგანიზაციების ორმაგი სტანდარტი ქართულ ოცნებაში არავის უკვირს. არც აქვთ მოლოდინი, რომ ცესკოს თავმჯდომარეზე თავდასხმას საერთაშორისო რეაგირება ექნება, რადგან მართველი გუნდი დარწმუნებით ამბობს, რომ ის, რაც ქვეყანაში ხდება, ქვეყნის გარედან იმართება. ისინი ასრულებენ, შემსრულებლები არიან უბრალოდ, თუმცა ყველა დავალება ხდება გარედან. მათი პატრონები, რასაც ეუბნებიან, ეს უსამშობლო მოღალატე აგენტურა, რა თქმა უნდა, აკეთებს ყველაფერს. მე არანაირი მოლოდინი არ მაქვს, რომ კალანდარიშვილთან მიმართებაში მამაზრდენ ქმედებას ვინმე გამოეხმაურება ან დაგმობს ან ასე შემდეგ. ეს შეულებრივი დავალებები არის. გიორგი კალანდარიშვილის მიმართ განხორციელებული ბოროტმოქმედება, სადისტური აქტი და ადამიანის დაბრმობის მიზნით შესხმული საღებავი კომენტარის გარეშე არის დატოვებული სხვადასხვა დიპლომატიური წარმომადგენლების და იმ საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან, რომლებიც სრულებით არა სათანადო პროცესში ძალიან ხმამაღალი არიან ხოლმე და სრულებით გაუგებარ განცხადებებს აკეთებენ. ამ სამარცხენო აქტს შესაბამისი შეფასება ჭირდება, არა მარტო სამართლებრივი, არამედ საერთაშორისო აქტორების მხრიდან, განსაკუთრებით იმ ადამიანების მხრიდან, იმ ორგანიზაციების მხრიდან, ვინც არჩევნო პროცესებს აპირდებოდა ჩვენს ქვეყანაში, ვინაიდან ეს იყო აშკარად წინასწარ დაგეგმილი განზრახული ძალადობის აქტი და პროვოკაცია, რომელიც მიზნად ისახავდა, რომ აი ესეთი ძალადობის ფორმით ჩაეშალა შემაჯამებელი სხდომა. ცესკოს განცხადებიდან, სადაც ისინი თავდასხმის, ბულინგისა და დისკრედიტაციის ფაქტებზე საუბრობენ, 8 საათი გავიდა. საელჩოებს ამ დრომდე პასუხი არ აქვთ, მათ შორის არც იმ ორგანიზაციებს, რომლებმაც არჩევნების დასრულების შემდეგ მკაფიოდ თქვეს, რომ ადმინისტრაციამ არჩევნების ადმინისტრირება მაღალ დონეზე უზრუნველყო.